ჩეხეთში გვაქვს ვიზიტი, შეხვედრები გვექნებავნებრივია ჩემს კოლეგასთან ჩეხეთის პარლამენტში. ჩვენ როგორც ივნისის საწყისში განვაცხადეთ, დავიწყეთ სიარული ნატოს წევრ ქვეყნებში, ყველა დედაქალაქებში. ერთგვარი პირველი მოთხოვნით ვიზიტები გვაქვს, გასაცნობად ერთის მხრივ, მეორის მხრივ ჩვენი პოზიციების მკვეთრად დასაფიქსირებლად, ჩვენი დამოკიდებულებების და იმ მოლოდინების, რომელიც საქართველოს გააჩნია ევროინტეგრაციის გზაზე. დროის მოკლე მონაკვეთში რაც შეიძლება ბევრი ქვეყანა მოვასწროთ იმისათვის, რომ წლის ბოლომდე უკვე პრაქტიკულად ყველგან ჩვენი ხმა მკვეთრად ისმოდეს და ჩვენი პოზიცია იყოს გამოკვეთილი.